გამარჯობათ მეგობრებო, ეთერში ვართ. დღეს ჩემი სტუმრები არიან ძალიან ძვირფასი ადამიანები, სანდრო რაქვიაშვილი და გიორგი სანიკიძე. მოგესალმებით მეგობრებო. იმედი მაქვს, რომ დღეს საინტერესო და სასიამოვნო საუბარი გვექნება და ჩვენი საუბრის თემა იქნება იდეაში როგორ შეიძლება ისეთი განუვითარებელი ქვეყანა, როგორიც არის საქართველო, რაღაც დროის მოკლე პერიოდში განვითარდეს, ანუ საქართველოს გაბრწყინებას, რასაც ვეძახით, ეს ასეთ საზოგადოებაში, რომელიც რა ვიცი, 107 ადგილზეა, ძალიან ბოლო ადგილზეა ევროპაში და ასე შემდეგ, შეიძლება თუ არა ასეთი ქვეყანაში მოხდეს რაღაცა ისეთი და პოლიტიკურად აქტიური პერიოდი გვაქვს, რომელიც მოგცემს იმის იმედის საფუძველს, რომ ტრაექტორია ჩვენი ქვეყნის და საზოგადოების განვითარების შეიძლება გახდეს დადებითი. მოკლედ ეს არის ჩემი თემა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა ჩემთან ყოფნისთვის. გიორგი არის, ვინც არის ცნობს გიორგის რაღაც ცნობადობა ისეთი არ აქვს, მაგრამ გიორგი არის ჩვენი ერთ-ერთი გულმხურვალი პარტნიორი და მხარდამჭერი და ამ კონკრეტულ შემთხვევაში ბოლო თვეებია ფაქტობრივად ოფისშია და უფრო ახლოდან აკვირდება პოლიტიკურ სიტუაციას არა მარტო ქვეყანაში, არამედ გირჩი რასაც აკეთებს და სანდრო იმიტომ არის კიდევ ძვირფასი სტუმარი, რომ ფაქტობრივად განათლებას აძლევს ადამიანებს, ვისაც მართლა აინტერესებს რა არის ეკონომიკა, რომ ის არის რაღაცა რთული საქმე და ასე შემდეგ და მგონია რომ დაგვეხმარები ამ თემის უფრო ადვილად გარჩევაში. მოკლედ დავიწყოთ პირველი იმით. როგორ უყურებთ ახლა აი ამ სიტუაციას, აი მოდი გიორგისგან დავიწყებ. საქართველოს მიუხედავად იმისა, რომ რაღაც პერიოდი არ ახარ ხოლმე, ახლა კარგად მოგიწია პოლიტიკურ ვითარებაში ჩახედა, თუნდაც გირჩის გადმოსახედიდან და შენგან დავიწყებ, როგორ ხედავ დღევანდელ სიტუაციას, რომ მოგვიყვე, შეგვიფასო შენი ემოციები. ხო, მადლობა. ნაცვლად პროექტში როგორც შენახე, აქ რო არ ცხოვრობ, და სხვანაირად ჩანს რაღაცეები. 3 თვეა ფაქტობრივად ცხოვრობ გირჩის ოფისში. ვცდილობ მივიღო მონაწილეობა, თითქმის ყველა რაღაც აქტივობაში, იდეების გასვლაში და ცოტა სხვანაირად გამოჩნდა სიტუაცია. კი, ბევრი რაღაცა ვისწავლე საქართველოს პოლიტიკაზე ამ ბოლო 3 თვეში, რაც არ ვიცოდი და ესეთი ვარაუდები თქვა წარმოდგენილი. ხოლმე საინტერესო იქნება ბევრი ადამიანისთვის, აი გირჩის ოფისიდან გადმოსახედი რითი განსხვავდება თქვა. ხო. აი რაღაცები კი განსხვავდება. განსხვავდება იმიტომ რომ აი პოლიტიკაზეც ვიტყვი, მაგრამ ამ კითხვაზე უცებ გაქცევ, ჩემი აი ეს უცებ მოკლედო გაქცევ პასუხი მაგაზე. ასე არ გვეჩქარება შეგიძლიათ. განსხვავდება იმიტომ, რომ გირჩის რა თქვა მუშაობის რიტმი, მოდელი, ფორმატი ცოტა განსხვავდება სხვა კლასიკური ორგანიზაციებისგან, ორგანიზმებისგან. შესაბამისად, შეიძლება დღეში ბევრი გადაწყვეტილება იქნეს მიღებული, ბევრი დებატები მოხდეს და რეაგირება მოხდეს რაღაც პოლიტიკური აქტივობაზე. და ამ გადაწყვეტილების დასაბუთება, არგუმენტირება ხდება იქვე. ამას ხანდახან მე მგონი ეს პატარა პრობლემაა, რომ ამის გატანა და ინფორმირება ჯგუფებში ვერ ხდება და ხალხი ვერ ხვდება, რატომ ხანდახან ვიღებთ რაღაც გადაწყვეტილებას. და ამითი უფრო მივხვდი და უფრო გავიგე ის პოზიციები და შეიძლება კონტროვერსიული პოსტებიც ადრე იდებოდა და მე ცოტა წაბევწევდი, ეხლა უფრო მესმის და უფრო გავიგე. პრაქტიკულად, აი როგორც ინგლისურად on the ground საკითხები ცოტა სხვანაირად წყდება და სხვა რაღაც გარემოებები ხდება გასათვალისწინებელი, რასაც ხანდახან გარედან ვერ ხედავ. და ეს ვისწავლე აი ამ სამთვის მუშაობის პროცესში. რას მუშაობდი გითხრა? აი შენთვის რა იყო ამ სამთვის განმავლობაში საინტერესო ყველაზე? მე რო ჩამოვედი, მე თავიდანვე გირჩი არის, ნუ აიღო ინიციატივა. შევეცადე თავიდან დავესე თქვა, შემეხედა რა ხდებოდა და მე მომენახა მე რა შემიძლია დავამატო. მომივიდა რაღაც იდეა კვლევაზე, რესტიტუციაზე, შევეცადე ვიღაც სწორი ხალხი დამეკავშირებია ერთმანეთთან. მომივიდა მეორე ადამიანზე, რომელიც ასე თუ ისე იზიარებს გირჩის იდეოლოგიას და მივხვდი, რომ აი ამ გირჩსა და ამ ორგანიზაციამ ადამიანებს შორის კაიქემოდა რა ყოფილა კავშირი, ორივენი თავისუფლებაზე ლაპარაკო. ნუ ეს 3-4 კავშირი გამომივიდა და კიდევ მუშაობ ამ კავშირებზე. რაღაც ტექსტების დალაგებაში ვეხმარებ, იდეებს ვთავაზობ. მადლობელი ვარ, რომ ხანდახან ითვალისწინებთ ჩემ იდეებსაც და აი გოგასთანაც ტელევიზიაშიც ეს კრეატიული ლაბორატორიაც მომწონს და აქაც ვცდილობ რომ 1-2 კაპიკი კი არა თეთრი. 1-2 თეთრი ცენტი მეც ჩავდო ხოლმე და პირველ რიგში ვახო ჩემთვის არის სასიამოვნო ვერთობი ის ცოტა ასე თუ ისე მიცნობ აი ტვინი ვერ ისვენებს რა არ შემიძლია ვიყო ეს თქვა მოწყენილი და მადლობა გირჩს მომცა საშუალება რომ ჩართულიყავი ამაში და იმედი მაქვს რაღაცეები
გავაკეთე და რაღაცა მოუტანე ამ პერიოდში. ძალიან სიამოვნებს ზოგადად ადამიანებს, შენერი ადამიანების ყოფნა ოფისში და რაღაც, ანუ იდეაში შენც ანალოგიური პარტნიორი ხარ ჯოჯოებით, აი ესეთი რაღაც, ანუ გიორგიმ ესეთი რაღაცა მოძებნა თავისთვის გირჩის ოფისში. შენ როგორ უყურებ სიტუაციას? მოდი ამახან გირჩის ოფისში შევეხეთ, გირჩიდან წავიდეთ საქართველოს გაბწყინებას. მე ძალიან მომწონს რაღაც საღი აზრის ბუდეა. შემოდიხარ და რაღაც ისვენებ და უსმენ რაც ვლაპარაკობ. მე ძალიან მომწონს ხო რაღაც. მე მგონი არსად არ ხდება ქვეყანაში ასე რომ ამ კონცენტრაცია იყოს რაღაც ადამიანების უმზიხარ და შეიძლება მოусმინო და მე ისწავლო გაიგო და სხვანაირად გადახედო და ამიტომ მეც ძალიან მიყვარს აქ მოსვლა. და თვითონ აი ამ რასაც ფაქტობრივად შრომობ ხო ანუ ადამიანებს ლექციებს უკითხავ და რაღაცა როგორი ყვაყოფილი ხარ მაგ საქმიანობით და რაში მდგომარეობს აი რატომ მოგინდა მაგის გაკეთება გირჩი არა პარტია ჩამოყალიბე შენი ყოფილი იმეების მოსწავლეების და კი მე მგონი შედეგი კარგი იყო პირველი ნაკადის მე ვაკვირდები ვინ რას წერს ხოლმე პარტნიორების ჯგუფში და ძალიან აი მიხარია რომ ვცნობ რომ აი ჩემი დამსახურებაც არის აი ეს კომენტარი აშკარად რაღაცა იყო ჩემი ლექციებიდან ხო საბოლოო ჯამში ხო ეს არის თელი ჯილდო ეს არის რომ ვიღაცას რო ასწავლე და ის მე იყენებს და შეიძლება შეზეკაზე კარგადაც იყენებს და ვიღაცას დაარწმუნებს ჩვენ ეს ხმამაზე კარგი რა უნდა იყოს და თან ახლა პატარა ქვეყანაა და თეორიული შანსი არსებობს რომ 100 კაცი სხვანაირად ფიქრობს რაღაც იცვლება დიდ ქვეყანაშიც რაც არ მოხდება და ახლა წინა ნაკადზე იყო 15 სტუდენტი ახლა მის კურსდამთავრებული პროცესის სტუდენტები ცოტა მეტი იყო და რთული იყო ხო და ამ წელსაც ამ სემესტრში იმედია იქნება 15-20 ვინც დაამთავრებს და ნუ უკვე სრულფასოვანი ერთკაციანი პარტიების ქვეყანაში ჩვენ შეიძლება დიდი რამოდენიმე პარტია გავაკეთოთ ხო კი კურსდამთავრებულებისგან ანუ ამ ადამიანების ემოცია როგორ შეიცვალა გირჩი ანუ სანდრო აკეთებს კიდევ ვისაც არის პოლიტიკურ სკოლას პოლიტიკური სკოლა, რომელიც იდეაში ეკონომიკას ეხება ძირითადად და საზოგადოებას და აი იმ ადამიანების განწყობები, წარმოდგენები სამყაროზე როგორ მოახერხე რამდენი ლექციაში? 15 ლექციაში მნიშვნელოვნად შეიცვალნენ ეს ადამიანები, ხო? ახლანდელი კურსიც მოგვიყევი როგორ დაგიგმენა. ეხლაც 15 ლექცია მექნება პლუს გამოცდები. და პრინციპში სტანდარტული ისტორია არაფერი მე ის დაბრუნდით არ ყვები რა ეს არის ალბათ ამ ხრი მარტივი ამოცანა მაქვს იმიტომ რომ მოგება ყველა ვიცით რა არის მოგება მაგრამ ოდნავ რო ეტყვი აი ალბათ დაფიქრე რა არის შინაარსობრივად რა არის ფასი მაგალითად განმარტებების დონეზე ვსაუბრობთ ამიტომ მე მგონი ამიტომაც მარტივად მიდის რომ ამ რაღაცებთან შეხება ყოველდღიური და რაღაც მომენტში რომ აუხსნე, აბა მოდი დავფიქრდეთ რას. აი მაგალითად აი ვირუსის ისტორია რო ავიღოთ, ახლა ადამიანმა არის ის არის ბაქტერიას და ვირუსურის განსხვავება, რო კითხო აი რა არის ვირუსი, ვერ გიპასუხებს, ხო? ამიტომ მათი რაღაც მსჯელობა რაღაცაზე, თუნდაც კარანტინზე ან რაღაცა არის აი ძალიან პრიმიტიული შეიძლება იყოს. ბაზისური განათლების მიღება. კი და რო აუხსნა რომ აი ვირუსი ასეთია და რაღაცა აი ეს ბაქტერია ასეთია და დავადებას და ელემენტარ რაღაცები რო აუხსნა, ის სხვანაირად იმჟელებს ამ სიტუაციაზე. ხო, აი იგივე რაღაცას ვაკეთებ, იმიტომ რომ არც ერთ ეტაპზე არ შედივარ რაღაც რთულ თეორიებში, ხა ჯერ ვერტიკულ ეკონომიკაში ეს ბევრი რაღაც ისეთი რთული არის. აი მე მართლა ამჯერა ეს საერთოდ მეცნიერო სტატუსი იმსახურებს ეკონომიკა რაღაცნაირად ეს რაღაც იდეალურ სამყაროში არ უნდა იყოს ეკონომიკის ფაკულტეტი ჩემი აზრით. რაც ფილოსოფიის ფაკულტეტის ერთი მიმართულება შეიძლება იყოს ეკონომიკა რა. საკუთარი პროფესიის მოკვლას აპირებ, ხო? კი. აი ფაქტობრივად პროფესიონალური ეკონომისტები გაჩნდნენ მაშინ, როცა სახელმწიფო რეგულაციები დაჭირდა. ხო, აი საჭირდა გაправება. კი, და ეს არის პროფესიონალური გამправებელები არიან აი ამ სახელმწიფო აქტივობის ამიტომ. რა მეინტერესებს, აი რახან გირჩიდან დავიწყეთ, მაგრამ ახლა წავიდეთ. ანუ ეს აქტივობები მიდის ქვეყანაში, მართლა რომელიც არის საკმაოდ მართლა მძიმე მდგომარეობაში და თქვენ, ანუ ჩემ მძიმე მდგომარეობა მე ამას ვუყურებ რაღაც ეკონომიკურად არა მხოლოდ ეკონომიკურად მძიმე მდგომარეობაში, არამედ აი განვითარების პერსპექტივიდან გამომდინარე. ანუ აი როგორ უნდა განვითარდეს თუ ინსტიტუციური მოწყობა დღევანდელი შევინარჩუნეთ, მე ფიზიკურად კარგად არ მესმის, როგორ შეიძლება, ანუ ნებისმიერი გვექნება მრავალპარტიული სისტემა თუ არამრავალპარტიული სისტემა იგივე სისტემის პირობებში წარმოუდგენელი მგონია სწრაფი განვითარება და ამის მაგალითები მინდა თქვათ გითხრათ. აი რაც მე მახსენდება თქვათ
ესეთი ქვეყნების განვითარების მაგალითები, თქვათ, როგორიც არის, არ ვიცი, სინგაპური თუ თუნდაც ჩილე, ხო? აი რაღაცა თვალსაზრისით, აი ავტორიტარული, მაღალი ლეგიტიმაციის მმართველობას მოითხოვს ცვლილებების, სწრაფი ცვლილებების განხორციელება. ყოველ შემთხვევაში, სოფლიოში ეგეთი გავრცელებული აზრია, რომ აი ეგრე ხდება ხოლმე და ეს ხდება თითქოს მჭრავს დემოკრატიის ხარჯზე და ასე შემდეგ. ანუ თქვენ ორივეს თანამ აქვს ეს კითხვა, აი როგორ უყურებთ საქართველოს მსგავსი ქვეყნის რაღაცა თვალსაზრისით განვითარების შესაძლებლობა, რამ უნდა მიცეს აი იმ სიტუაციაში, რომელშიც დღეს ვართ. ანუ როგორ დაინახეთ, თქვა, შენ რაღაც საკეთებ ლექციებს რო კითხო, რაღაცა მიზანი გაქვს, ხო? ანუ შეიძლება ეს მიზანი კაფიოდ ჩამოყალიბებული იყოს, მაგრამ რაღაცა მიზნის მიღწევას უწყობ, როგორც მინიმუმ ხელს. გია რომ 3 თვის განმავლობაში ჩვენ სოფლიში რაღაც ვოლუნტარულად მუშაობდა, ფაქტიურად გიასაც მიზანი აქვს, ხო? და აი ზუსტად ეს არის ძალიან საინტერესო, რომ თქვა, როგორი განვითარების სცენარებს ხედავთ საქართველოსთვის, რომელიც მას გამოიყვანს რაღაცა კრიზისიდან. ამ კრიზისის დეფინირება თქვენთვის მომინდია, როგორც თქვენ გინდათ ისე წარმოიდგინეთ. ანუ მე ამას უყურებ მორალურ კრიზისსაც, რომ ადამიანები აიგერე არიციან, ბევრი რაღაც არიციან, ამ არწოდნის გამო ძალიან ბევრი რამე პრობლემა გვაქვს, მაგრამ ამას უყურებ სისტემურ პრობლემადად. ისეთი სისტემა გვაქვს, რომელსაც ფიდბექები არ აქვს რა, შესაბამისად ადამიანების მათ შორის აქტივიზმს, შენაირის, გიასნაირ აქტივიზმს, ისინი ამაზე აზრსაც ვერ ხედავენ. ანუ ეს უნდობლობა პოლიტიკის მიმართ რამე შეიცვლება თქვენშია და უმრავლესობაში არ არის. ანუ ჩვენი, თქვა, ჩემი ამოცანა ესე რომ წარმოვიდგინო არის, რომ თქვენერი ბევრი ადამიანები გამოჩნდნენ საზოგადოებაში, რომელიც რაღაცა მსგავსებს მოინდომებენ, რომ თვითონ გააკეთონ. ანუ აი ეს წარმომიდგენია მე რაღაც განვინა თქვენ როგორ უყურებთ ამ სიტუაციას თქვა შენ რამ გაიძულა საქართველოს იმედი რატო გაქვს ან შენ რა გაიძულებს რომ ამ 15 კაცს რატო ელაპარაკები ანუ მოკლედ საქართველოს განვითარების რა პერსპექტივას ხედავთ რომელიც გინდათ დაიწყეთ ვახომეთ აი იმედის გაჩენა საქართველოსზე ადრე გითხარი მე მგონი რომ მე პირველად დავფიქრე საქართველოს შეიძლება რაღაცა გაკეთებული იყოს და გირჩი დაფუძნა პირველად მივხვდი რომ რაღაცა მოხდა არა სოვიეტიკური მე ის საბჭოური თუ სოვიეტიკური დაიგივე ანუ დიდი ხანი ხონდა ის გაცდა რომ საქართველოს იმიტომაც წავედი დიდწილად რომ მივხვდი რომ ეს ქვეყანა იყო სოვიეტიკური მენტალიტეტის სისტემები მენტალიტეტი სოვიეტიკური და არაკომფორტულად ცხოვრობდი აქ ანუ ჩემს სოვიეტიკურ ნიშნავს კრიმინალურსაც რა, შესაბამისად ის იწვევს სხვა რაღაცებს, რაც ამაწუხებდა. გირჩის გამოჩენისას და ეს გირჩს რო ქონდა ძალიან თქვენი ძახით ეპატაჟოს, მე მას ვუძახით disruptive ideas, ანუ ესეთ რაღაცა პატარა იდეას, რომელიც მე დიდი ეფექტი აქვს. და მე ხა ესე უფრო წარმოვიდგინე საქართველოს ნაირი ქვეყნის განვითარება განსხვავებით 60-იანებში სინგაპურის მაგალითი 70-ში რომ მოიყვანა და რატო? სინგაპურში და ესეთი ქვეყნების მაგალითები რომ მოყავს, რომელსაც ჩვენ მივბაზოთ ხოლმე განსაკუთრებით ეკონომიკურ თვალსაზრისით, ყოველთვის გიყენებენ საწინააღმდეგო არგუმენტად, რომ აიქ იყო ავტორიტეტულად ეს მოხდა და გადატეხა მოხდა მესმის, მაგრამ ჩემი არგუმენტი ამათთან არის შემდეგი. ეს იყო 60-70-იანი წლები ინფორმაციის absorption, გაჟღენთვა, მოსახლეობაში იდეების გავრცელება იყო ბევრად უფრო ლიმიტირებული, ვიდრე არის 21 საუკუნეში. ინტერნეტი არ იყო. ხო, დავარქოთ ესე, ინტერნეტი არ იყო და ხო, მილიონი სხვა რაღაცა, ამ ინტერნეტს კიდე ებმება, კიდე მილიონი სოციალიზაციის, კომუნიკაციის მილიონარი საშუალება დღეს. არ ვიცი, თანხმდებით, მე მგონია, აი 60 წლებზე უფრო მეტად ბევრი ჭკვიანი ხალხია, სულელებიც რასაკვირველია, მაგრამ ჭკვიანებიც გამრავლდნენ, ინფორმირებული ხალხიც გამრავლდნენ და მე მგონი დღევანდელ სამყაროში არ არის აუცილებელი ავტორიტარული ძალადობრივი ელიტის მოსვლა, რომელიც ძალადობრივად რაღაცა თუნდაც რო იყოს მართალი და კაი იდეა კონდეს, ეს ჩააჩაკუჩოს ძალადობრივად მოსახლეობაში და აიძულოს რომ როგორც სინგაპურში მოხდა, ქუჩაში არ გადაფურთხოთ რომ რაღაც აღარ არის საჭირო ეს. ბევრი რაღაცების ახსნა ხდება და ისევ და ისევ მივიდივართ გირჩსანო, მე მახსოვს გირჩი რო დაფუძდა, რამდენი ვიყავით და რა დებატები ქონდა, რამდენად დავარწმუნებთ ხალხს, არ დავარწმუნებთ ხალხს, პოპულისტობაზე, არაპოპულისტობაზე. გამოდის, რომ სწრაფად თუ ნელად ვარწმუნებთ ხალხს, ის რომ ცოტა მეტი აზემოსული ხალხი ყავს, აგერ სანდრომ რასაც აკეთებს, კარგი მაგალითია. შესაბამისად, საქართველოს განვითარება თუ გვინდა რომ გარდატეხა მოხდეს რადიკალური, სხვა გზა არ არის, მოხდეს ძალიან
დავარქვა დრამატული გარდატეხა, ზოგადად არა გვაქვს, იმიტომ რომ ვაგვიანებთ, მე მგონი რომ სოფლიო ძალიან სწრაფად მიდის წინ და ურჩებით უკან მატარებელი ძალიან სწრაფად მიდის. და ეს შესაძლებელია მოხდეს ზუსტად ამ საბჭოთა კავშირის და ვეთანხმები ამაში დასაყრელოგიის საბჭოთა კავშირის აი ამ სისტემის ძირითადი ბოლტი ხო გამოღება რომ ჩამოიშალოს. ამ ინფორმაციულობიდან გამომდინარე ავშენდებით. მე იმის არ მეშინია, მე ესე შემთხვევა მე ჩემ პირადი შეგრძნებაა რომ დანგრევის არ მეშინია, იმიტომ რომ აშენდება. თუ ის თავი რაღაცა რაც სასამართლოება ავიღოთ, თუ სიმდიდრე ავიღოთ. აი ეგენია, ის თქვა თქვენი აზრით, ანუ ეგენია მთავარი ბერკეტები, რომელიც ამ სისტემას იკავებს. ანუ მარტო მაგრაღა აი სიტყვადები და მარტო სასამართლოს მე მგონია რომ დამოუკიდებლად გამოიწვევს ცალკე პროცესებს, თუნდაც სასამართლოში რადიკალური ცვლილებების განხორციელება, ან არ ვიცი, ეკონომიკაში რა უნდა იყოს ესეთი რადიკალური ცვლილება, რომელიც აი ფუნდამენტურად შეარყევს არსებულ მდგომარეობას. მე სასამართლო მგონია პირველ რიგში გამიგზავნა ძალიან სწორად ეკონომიკაზე ვისაუბრებ. მე მგონია რომ სასამართლო არის მთავარი, იმიტომ რომ ბოლო ინსტანცია. სამართალი ან განცდა სამართლის ესე თქვა ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანისთვის და თუ ეს გოლი ჩამოიშალა, მე რჩება ის პრეცედენტიც, რომ საკუთრების დაცვის გარანტია გაქვს, რომ აპოლიტიკური რაღაცა ინსტანცია დაიცავს შენს საკუთრებას სიტყვაზე. და ხო, რესტიტუციას როგორ ძახით, პრივატიზაციას გამდიდრების თვალსაზრისით, ეს 70 წელი კი მეტი, რაც ესე ვთქვათ, გავმაზეთ, როგორ იქნება, გავასწინეთ, რომ გამოვტოვეთ, რომ ჩვენ ვერ ვაგროვებდით დოვლათს, რაღაცნაირად ასანაზღაურებელია, რაღაცა baseline უნდა არსებობს, საიდან jumping point-ი განახტება ეს ჩვენი მოსახლეობა, სიღარიბე ყველაზე დიდი პრობლემა მგონია მე ესე მგონია საქართველოში და ესეც მგონია რომ ხო ძალიან განათხოვს სიტუაციას და მე ესე მგონია ყოველშაბათი. სანდრო, შენ რას ფიქრობ, აი რა არის ამ სიტუაციიდან რაღაცა გამოსვლის შანსი სად არის ყველაზე მეტი? რა უნდა მოხდეს ქვეყანაში? პრობლემა რაშია, აი საბჭოთა კავშირის თავარი ნეგატივი რაც იყო, არა კონკრეტული რაც ქმედებები და ომები და რაღაცის, რომ თვითონ საბჭოთა ხალხში გაანადგურა მორალი და ეთიკა. ანუ მე რასაც ვხედავ თავარ პრობლემას, ეს რომ ჩვენ საზოგადოებაში დაკარგულია რაღაცა ღერძი მორალური, რომ რაღაც პატიოსნობა, სხვის საკუთრების პატივისცემა, სხვის ინტერესების პატივისცემა, ეს აწვიმანებში გამოვლინდება დაწყებული ქალაქში როგორ ვიქცევით ერთმანეთის მიმართ, ხო არის მანქანებს როგორ ვაჩერებ დამთავრებული, იმით რომ აი ბოდ კერძო საკუთრების ვიღაცას რომ მოპარა, ეს არ ხდება ჩვენ ქვეყანაში, ესეთი მიტინგების და პოლიტიკური დაძაბულობის წყარო. მაგრამ ეგ ვიღაცას მოპარა ხო რაღაცნაირად აი თითქოს ყველაზე დიდი ქურდი ყავს ისევ სახელმწიფო ხო ანუ რაღაცა ესეთი კი და ესეც ხო ახსნა შენ თუ სხვის საკუთრებას არცენ პატივს ზოგადად არ დავიქვა რომ შენს ქურდავენ და უბრალოდ თელი პრობლემა შენია რომ სხვას მეტი წაართავი ვიდრე შენ გართმევენ და ამიტომაც არის რომ ზოგადად ადამიანს რო ეუბნები რომ აი სახელმწიფოს ფულს გართმევს ან რაღაც ხო არ უჩნდება ბევრს ნეგატივი და რა მოხდა და წავედი ქუჩაში და ხომ დავიცვენ ინტერესს. ანუ ოკეი, თან მეც ხომ მივიღებ რაღაცას. და ამ გარემოში ანუ ჩვენ უფრო რთული პირობები გვაქვს ვიდრე ჩილეში იყო და სინგაპურში. იმათ მაინც ეს არ ქონდათ საბოლოო ჯამში. საბჭოთა მენტალობას. კი. მენტალობა საბოლოო ჯამში ხო ეს არის რომ აი ძალიან პრიმიტიულ ცხოველის დონეზე დაგვიყვანა საბჭოთა კავშირმა, ხო? აი გაანადგურა ცივილიზაციას თუ რამე დამახასიათებელი აქვს, ხო? ეს არის ერთმანეთის ურთიერთპატივისცემა, საკუთრების პატივისცემა. ქურდობა ხო ყველგან დასჯადი ქმედება, ხო? ქურდობა თუ არა დასჯადი რა უნდა იყოს დასჯადი, ხო? და არა და ჩვენ ისეთ ქვეყანაში ცხოვრობთ, სადაც ქურდი შეიძლება თქვა ქურდი ვარო და სიამაყით, ხო და პატივსაცემი. ანუ იქამდე დეგრადირება მოხდა ჩვენ საზოგადოების, რომ ქურდობა გახდა მისაღები ქცევა, როც აი სულიად აი წარმოუდგენელი, ანუ ცივილიზაციაზე უარი ვთქვით ამ მომენტში რა და ამიტომ ეს ხალხს არ გაქრეს, ხალხი დღემდე ცოცხალია უმრავლესობა. მაგათ შვილები მსგავს გარემოში გაიზარდა და უმრავლესობა ჩვენი საზოგადოების დღემდე ფაქტობრივად არ აღიარებს არც საკუთრების უფლებები იქნება ეს არც რაღაც პატრის ერთმანეთს არც ამ ანუ ადამიანის ინდივიდუალურ სივრცეს არ აღიარებს ხო? ამიტომაც არის მე რომ აი კარანტინის მაგალითი ძალიან კარგი ყვირიან რომ კარანტინი, მაგრამ თვითონ ეხლა რამდენ ადამიანს აქვს გრიპი ან უბრალოდ ვირუსი რესპირატორული და რამდენი უნდა წასულიყო თავისინებით შესამოწმებლად და მზადყოფილიყო კარანტინში გაეტარებინა დრო.
და დალია პარაცეტამოლი ჩამოდიოდნენ თუ და უმრავლესობა ხო ამას არ აკეთებს, უბრალოდ არც კი აკეთებს. ხო მე რო სიცხე კონდეს დღეს მე თუ каранტინს ვითხოვ, ალბათ პატრიოტი რო ვიყო ჩემ სინდის მიმართ, უნდა წავიდე შევამოწმო რაღაც ჩავაბრო ანალიზი, ხო? მინიმუმ ისიც ასევე каранტინს მოგთხოვ. ხო, და ამიტომ ამას ხო არ აკეთებს, არა და ანუ თავისთვის რასაც არ ითხოვს, იმას ითხოვს ფაქტობრივად, თან ძალადობრივი მეთოდებით სხვა ადამიანებისთვის. და ისიც რაღაც ერთ-ერთი პატარა მაჩვენებელია იმის, თუ რამდენად დაბალი მორალური ნორმებია ჩვენ საზოგადოებაში და აი რაღაც არ იცვლება სწრაფად. ანუ მაგალითად ახლა საუკეთესო ეროვნული ბანკის გაუქმებაზე საუკეთესო იდეა მე არ მაქვს. ჩემი ახლა ნება რო იყოს, რომ რამე გააუქმე ამ ქვეყანაშიო, უბრალოდ არც კი ვიფიქრებდი, ეროვნული ბანკი გააუქმე. და ჩემი ერთ ყველაზე დიდი მავნებელია, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი წყარო ამ სიღარიბის, რომელზეც ჩვენ საუბრობთ. და მაგრამ მეორე საკითხია, რომ აი რომს გავაუქმო. შეგვიძლია თუ არა შევქმნათ ისეთი მექანიზმები, რომ მე ისევ არ გაჩნდება ეს. სასამართლოს რო შევცვლით, ჩაჯდება იქ მოსამართლე, რომელსაც კერძო საკუთრების ცნება აქვს. პატევის ცემა. ხო, შენი აზრით თქვა, თუ აი ეს სასამართლო სისტემა დღევანდელი დაინგრა, ახალი სასამართლო სისტემის მშენებლობის პროცესში ის ადამიანები, რომლებიც მოინდომებენ, რომ მოსამართლეები გახდნენ, ანუ რაღაც ღირებული ხო უნდა დაინახონ თავის საქმიანობაში და შესაბამისად ამ ღირებულების შეთავაზებით აირჩევენ მათ ადამიანები, ხო? ანუ მგონია რომ ეს შეიტანს ღირებულებას. ანუ თუ არ გაიხსნა ეს სისტემა, ანუ ღირებულება შეგნით ვერაფრით ვერ მოხდება. ანუ ქურდობა იმ შემთხვევაში იქნება იმ ადამიანებისთვისაც მიუღებელი, თუ არის იმ ადამიანებისთვის მიუღებელი, ვინც მოსამართლეს აირჩევს, მაშინ მოსამართლე იქნება ისეთი ადამიანი, რომელიც ქურდებს შემდგომში მოექცევა ადეკვატურად. ეპროგრამ მომენტია წარმოედგინე სტანდარტული იურიდიული ფაკულტეტის კურსდამთავრები. კი, მაგაში გეთანხმები, რომ სტანდარტული იურიდიული ფაკულტეტი ამ შემთხვევაში პრობლემაა პირიქით. ხო, და ესე იგი წამოვიდგინეთ ჩვენ ამ სისტემის აწყობაზე დავიწყეთ, უნდა უთხრათ, რომ ვინც ექსპერტები არიან და ვინც ყოველთვის თავს მოიაზრებს ექსპერტებად ამაში და რაღაც. და ის ვინც როგორ თუ ახლა იურისტის განათლება არ უნდა ქონდეს მოსამართლეს. არ და ფაქტობრივად ჩვენ უნდა უთხრათ, რომ ხო, ჯობია რომ არ ქონდეს. კი ბატონო. ჯობია რომ რაღაც ჩვენ ვთვლით, რომ ადამიანი სამართლიანი ადამიანია. ვიდრე რაღაც დიპლომი აქვს. მაგრამ აი ახლა აი მე ესე რომ უყურებ, ანუ მიუხედავად ზოგადად ოპტიმისტი ვარ რაღაც გაგებით გრძელვად იმ პერიოდს რა ვიყოთ, მგონია რაღაც ასთვის ცხოვრება ნორმალური იქნება და საუკეთესო ისტორიულ მომენტში ცხოვრობ ჩვენ, მაგრამ მეორე მხრივ აი ლოკალურ გადავხედოთ, აი ხვალ რა მოხდება, ერთ წელს შემდეგ რა მოხდება. აი ამჯერად რომ ჩვენ შეიძლება ისეთი პოლიტიკური ეს თქო კონსენსუსი გქონდეს, რომ ასეთი გაწოლება მივიღოთ. ანუ მათ შორის აი ოპოზიციურ პარტიებს შორის ვინც თანხმდებით, ხო? იქაც ხო ესეთი რაღაც არ გავა, მე მგონია ეს რომ თქვა, რომ მოდით ავარჩიოთ ადამიანები თავისი სამართლიანობის მიხედვით და ისე თუ როგორ აღვქვათ ჩვენ ამ ადამიანს სამართლიან თუ არა და ავტორიტეტი აქვს ამ ადამიანს. ხო, ჩვენ ხო სამდროში იდეა გვაქვს ის, რომ მოდი პოლიტიკოსებმა საერთოდ აღარ იფიქრონ მაგ საკითხზე. ანუ რეალურად ეს გადავცეთ იმ ხალხს ვინც ეს სერვისი უნდა მოიხმაროს თვითონ. ხო და იმად გადაწყვიტონ, თორე როცა პოლიტიკოსები მაგას თავის თავზე იღებდნენ, არც ერთხელ არ გამოუვიდათ. ეგ არის მთელი, ასე ვთქვათ, ნულამი. კი, ხო და ეს ჩემს გამოსავალი, ანუ მე შეიძლება ასევე ისის გავიზიარო ეს რისკები, რომ არ ვიცი ვის აირჩევენ ეს ხალხი, მაგრამ ყველგან ჩემ გასახედენ ის ყველგანში უფრო ნაკლები რისკია, ვიდრე ჯერ ხალხმა აირჩიოს პარლამენტარი და მე იმან აირჩიოს ყველა დანარჩენი. მე არანაირი ნდობა არ მაქვს პარლამენტარიზმი ვარ, მე ჩემი მეზობელს უფრო ვენდობი საბოლოო ჯამში ვიდრე ჩემ. ხო. აი პოლიტიკისადმი ნდობა როგორ უნდა დაბრუნდეს? ანუ ეგ ხო ალბათ საწყისია, რომ ვიღაცას ენდობოდე, ვინც არის პოლიტიკაში. ეხლა სიტუაცია გვაქვს, როდესაც ალბათ პოლიტიკა ყველაზე დისკრედიტებული ადამიანის საქმიანობის სფეროა ამ ქვეყანაში. ეს ანუ ყოველ შემთხვევაში აი მაგალითად ვისთანაც მე ვსაუბრობ, იმ ადამიანთან რომ არ არიან პოლიტიკოსები და მაგრამ პოლიტიკა აინტერესებთ, ძირითად პრობლემას მაგას ხედავ, რომ ანუ სრულიად დისკრედიტირებულია პოლიტიკური ველი და რაღაცნაირად ნდობა არის შესატანი, რომ მე რამეზე საუბარს აზრი კონდეს. დობა როგორ უნდა აღდგეს? ანუ დობა ძალიან მარტივია და პასუხი მარტივია, პროსტა ძალიან რთული არის რომ მოხდეს. დობა შეიძლება ძალიან მარტივი რაღაც ადამიანის ფსიქოლოგია, ავთენტურობა, ადამიანი მეორე ადამიანში გულწრფელობა, ხო. და როგორ უნდა შემოვიტანოთ პოლიტიკაში გულწრფელობა, კი.
რთული საკითხი. რომელ პოლიტიკაში იცი რომ გულწრფელი ხალხია პოლიტიკაში, ანუ რომელ ქვეყანაში ხდება ეს. მე სხვა რაღაცას ვთქვი, მე მგონი ჩვენ არ გვაქვს პრობლემა იმის რომ არ ვენდობით. ზედმეტად ვენდობით. იმდენად ვენდობით რომ არც ვაკონტროლებთ. ანუ პასუხს არ ვთხოვთ ამ ხალხს, ანუ ის ყველაფერს არიან პარლამენტარები, მინისტრები და ჩვენ მოქალაქეებს არ უშდებათ განცდა რომ აი ეს ადამიანი ამას რო აკეთებს რატომ აკეთებს? იქ ზედმეტინდობა შეთხოვეთ მორჩილება ხო არა, ეს ნდობა თუ ჰომოსოვიეტიკუსის მორჩილება გადაითარგმნება ზედმეტინდობაში მე მგონი რა. კი, ეს არის და უნდობლობა რო იყოს იქ სხვანაირად კრიტიციზმი გაჩნდებოდა, რაღაცნაირად სხვანაირად გადახედა და შეიძლება არ ვენდობი, მაგრამ თუ რომს მე შინოდეს და არ ვენდობი, რაღაცებს გავაკეთებ, ან ფარულად მაინც გავაკეთებ. მოსავალ მიტინგზე გამოვალ, თუ მიტინგზე არ გამოვალ, ვიღაცას ვეთქვი რომ ხან Facebook-ში ვეთქვი რომ ყოჩა რომ ლაიქს დაუსვა რომ გამოდის. ანუ რაღაცნაირად ირიბოდეს გამოჩნდებოდა და პრობლემა ხო ეს არის რომ პირიქით ვენდობით ამ ადამიანებს და მე საერთოდ არ მინდა ვენდო პოლიტიკოსებს, რატომ უნდა ვენდო პოლიტიკოსებს, ანუ ეხლა ადამიანი თავის დეფინიციით ის არის ვინც მოდის რომ მართოს სხვა ადამიანები, ხო და მათ შორის მე უნდა მართოს. და მე არ მინდა რომ ვენდობოდო, პირიქით მე მინდა რომ მქონდეს ამ ადამიანის კონტროლის მექანიზმი, ამ ადამიანისგან თავდაცვის მექანიზმი, რომ ისეთ რაღაცას გააკეთოს, რაც ჩემთვის მიუღებელია, რაღაცები რაღაც საწინააღმდეგო მქონდეს მისი ქმედებების და ამიტომ მე არ მინდა რომ ვენდობოდეთ. მე პირიქით ვენდობ. შეიძლება არასწორად თქვი ნდობა, მაგრამ თვითონ პოლიტიკური პროცესი რო ანუ წარმოიდგინე რომ აი რაც მაგალითად ივანიშვილის შემთხვევაში მოხდა რომ პოლიტიკოსი გამოვიდა რაღაცა სრული ტყუილი თქვა მერე რომ ამ ტყუილზე იდეაში დღევდეთ განსაკუთრებულად პასუხი არავის არ უგია მანამდეც ნებისმიერი პოლიტიკოსის მიმართ რაიმე პრეტენზია რომ მოკლედ პრეზიდენტს რომ შედეგი მოყვეს, რაღაცა ქვეყანა უნდა დაინგრეს, რუსთაველზე რაღაც 1000-ობით ადამიანი უნდა გამოვიდეს. ანუ აი ეგეთი მოცემულობა აქვს. მე უბრალოდ ეს უფრო ვიგულისხმე, რომ პოლიტიკურ პროცესს, ანუ რაც აი ტელევიზორში გადის, იმას ვახოსანაია მყავდა და უბრალოდ საუბრობდით რა პოლიტიკაზე, ჟურნალისტიკაში და იქ ჩაოლებრად აი ვახოს აზრს ვიძახი, თუ სეირი არ იქნება, მოკლედ თუ რაღაც არასერიოზულობას არ ექნება ადგილი, უბრალოდ მაყურებელი არ ყავსო. ანუ ამას უფრო ვგულისხმობდი ვიდრე იმას, რომ ჩვენ ვიღაცას უნდა თვალდახუჭებული ვენდოთ. ანუ თავად პოლიტიკური პროცესი არის საერთოდ არასანდო ამბავი ქვეყანაში. ამას ვგულისხმობ, ანუ სეირია ჩვეულებრივი, რომელშიც მონაწილეები არიან რაღაცნაირი კლოუნების როლში და შესაბამისად ამის გამო არ აქვს და არა იმის გამო, რომ ამის კომპეტენციას ენდობიან ან რაღაცას ენდობიან. მე ის თუ აღმოჩნდა სიტუაცია ხელისუფლებაში მინისტრი თუ აღმოჩნდა და ასე შემდეგ თუ აღმოჩნდა, ხუბაზარი არ არის, მე შეიძლება ჭარბინდობაც ხონდეს უმრავლესობისგან, რომელიც საერთოდ არ ფიქრობს. მაგრამ თქვა თვითონ აი ეს ამბავი რომ ჩვენ რო აქ რაღაცას ვლაპარაკობთ, მე ამას აზრი აქვს, ჩვენ ხვალაც ამას ვლაპარაკებთ, ზეგაც ამას ვლაპარაკებთ, აი კალაძესავით არ დაგვემართება, რომელიც მას სამჯერ გადათქვა სხვადასხვა აზრი. ხო? ანუ მაგის მას ფიქრობ, ანუ მაგალითად ქართულ ოცნებას თქვა დღევანდელ ხელისუფლებას საერთოდ აღარანაირი ტორმუზი აღარ გააჩნია, ყველაფერზე ტყუილს ლაპარაკობს და არც არანაირი პრობლემა არ არის, პირიქით დამშვიდა სიტუაცია. ანუ თვითონ თუ რამეს იგიჟეს არ ამბობს და უბრალოდ ტყუილებს ლაპარაკობს, არანაირი პრობლემა არ არის. ამაზე პასუხს არავინ არ თხოვს, არც მედია თხოვს პასუხს, არც საკუთარი ამორჩეველი თხოვს არაფერზე. აი კორონავირუსი რო კორონავირუსის სისულელე როა, ხო? ხო არავის თავში აზრთაც არ მოსდეს რომ ამ სიტუაციას ცოტა კრიტიკულად შეხედოს. ანუ წარმოვიძახდი რომ ვერ წარმომიდგენია რუსეთში არ იყოს ჩინეთთან უზარმაზარი საზღვარი აქვს და იქ არ იყოს შემთხვევები და ჩვენთან ეს ამბავი ხდებოდეს რაც ხდება, ხო? აი ამას უფრო გულისხმობ რომ ადამიანები ჩაერთონ პოლიტიკურ პროცესში, ანუ მართლა განცდა გაუჩნდეთ რომ მათ შეუძლიათ რაიმე გავლენა მოხდინონ პროცესზე და რაღაცები არ მოსულა. უბრალოდ არ მოსულა, თქვათ აი ესეთი ტყუილები, უბრალოდ არ მოსულა და ამის მერე შენ ვეღარ დარჩები პოლიტიკაში და ეგ არის სხვა ქვეყნებშიც. ანუ იმ ქვეყნებში შეიძლება პოლიტიკოსებს დიდად არ ენდობიან, მაგრამ არსებობს რაღაცნაირი მორალის სტანდარტი, რომლის დარღვევის მერე როგორც მინიმუმ პასუხი მაინც აქვს გასაცემი, ასახსნელი მაინც აქვს და ვერ დაიმალები და ჩვენთან შეგვიძლია რომ საერთოდ გაატარო ყველაფერი. მე მგონი ამის დავითანხმების სანდროს აქ ესეც მე მგონი მომდინარეობს ზუსტად იმიდან რომ ხალხს არ აქვს შეგრძნება რომ ისინი იყენებენ ჩვენ ფულს და ანგარიში ვალდებულები არიან ჩემთან. ხალხი ვერ აღიქავს მე მგონია გადასაღად როგორც თავის საკუთრებას. ანუ მისი ფული რო არის. რადგან ხალხს სხვასაც რო ველაპარაკებდა სანამ როგორც ყოველთვის კი ამბრეხვებ ესეთ ფრაზას. სიტყვაზე რადიკალურად რა ეს პროცესი ხარ და უცებ ამბრეხვებ რომ ყაჩაღობაა.
განსახადი. აი ოდნავად ახლოს ვერ მიხვდება ხალხი რას ეუბნება. შენ მე ამ პროგრამა ანგარიშვალდება ვერ იქნება. არავინ ვერ ამყოფს ახლა ამათ, იმიტომ ხალხს არ ესმის, რომ ის კახაკალაძე, აი შენ ის დაასახელი არასანდო პოლიტიკოსები, ამ ყველაფერს რომ ატყუებენ, პოპულისტობენ, ამ ყველაფერს აკეთებენ ამათი ჩვენი ფულით და კიდე დამატებით ითხოვენ და რაც უფრო დიდი ხანი მოიტყუებენ, მით უფრო დიდი ხანი გავაგრძელებთ ამათ ჩვენ დაფინანსებას. ანუ ისევ მიდის მენტალობამდე მიდის ვეთანხმები სანდროს მაგაში ძალიან რთული გამოსასწორებელია ეს დიდი დრო დაჭირდება და ეს გათვალისწინებელია ცოტა zoom out რო გავაკეთო ანთროპოლოგიურად ქართული ერი პავლოს თავის უნდა იპოვოს თავის იდენტიფიკაციას თანამედროვე სამყაროში ეს სხვა პროცესი არის ამის ნაწილი არის და აი ამ პროცესში ვარ турბულენტურ პროცესში ახლა ქონდა რაღაცა ძველი რასაც ძალიან მოგწონდა და ქონდა რაღაცა აფილიაცია უცებ ყველაფერი ამოტრიალდა ერთი პერიოდი იყო ძალიან შავი, არაფერი არ ქონდა და თავიდან ვაშენებთ. სამწუხაროდ, პატარა ბლოგი დავწერმეთ, მართლა ეგრე მაჩნია ეს ცოტა რო განმაზოგადო, რომ სამწუხაროდ ჩვენ რაც მოდელიც მოგხსნით სიტყვაზე ილია ჭავჭავაძემ, ასე ვთქვათ, მინიშნება, როგორ ნაგვეშენებია თანამედროვე ქართული იდენტიფიკაცია 91-ში რომ მოგვეცა ამის საშუალება, სუდავი ვიწყეთ ეს კაცი, რომ ქონდა ეს რესურსი და იმის მაგრად რომ მართლა გადაგვეხალისებია მთელი ჩვენი ქართველობა, ჭალებში ამბობ და მოგვერგო და მიხვდარიყავით რას ვაკეთებთ ამ თანამედროვე ცხოვრებაში, გავაგრძელეთ სოვიეტიკური იდენტიფიკაციის მენდინგ, მიწებება, მოწებება და ცოტა რაღაცების დამატება, რომ დავმსგავსებოდით ჭალებში ცივილურ სამყაროს. ეს ცივილურ სამყარო კიდე რომელიც ცივილური, რომელი არ არის, კიდე ეს საკითხავია, მაგრამ აი ასეთ გაუგებრობაში გავიჩიტეთ ეხლა. ამიტომ ეს პროცესით მენტალობის შეცვლას და მე რატომ მომწონს ძალიან დიდი ფანი ვარ შენი რასაც აკეთებ რა. ანუ განათლება უნდა მედია ვერ გავექცევით. რაღაცა პროცესებს ანთროპოლოგიად ვერ დავამოკლევთ. გასაგებია. და ეს მოსამართლე რომელიც მოვა არჩეული რო იქნება სიტყვაზე და მოვა ესეთი ცუდი მენტალობით იყოს 4 წლის 6 წლის მერე ის მოსახლეობა იმდენ გაიზრდება როგორც ჩვენ გავიზარდეთ სააკაშვილის მერე და მივხვდით სააკაშვილი ხალხს ეგონა რა მაგარი იყო მე მივხვდით რომ გავიზარდეთ სააკაშვილიდან ისევე გაიზრდება მე მგონი აუმრჩეველი ამ მოსამართლისგან და შემდეგ აირჩევს უკვე უფრო სხვანაირს ამ პროცესის ჯერად ამიტომაც მეჩნია რომ არის ძელვადიანი მოგვარება რასაც აი მე სანდროს მიყვები ამაში ძალიან და უცებ რაღაცა მოხდეთ რომ ცოტა აუკრიფოთ დავეციოთ ეს არის სასამართლო და აი ცოტა ეკონომიკას კიდე არ უთხრეს ზოგადად რომ ადამიანს გაუჩნდეს ყველა სიტყვაზე iPhone-ი რაღაც საკუთრება და მიხვდეს რომ ეს მისია ეს არის აქტივი და ამან შეიძლება უზრუნველყოს თუ გამას გაამრავლებს მისი მომავალი თაობა და არ უნდა იყოს პანიკაში სულ რა ქონება არის ძალიან მნიშვნელოვანი ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაცა არის და რომ ვასწავლოთ ადამიანებს რა არის ქონება просто ქონება ეს კი არ არის ბევრი რაღაცეებია და ამას რომ შეიგრძნებს ხალხი მე მგონია რომ ხო მორჩება ამითი საბჭოთა ისა რა ქვია ამბავი ხო მოდი პატარა ჭრაზე გავიდეთ ჩვენ ცოტა ხანი დავშვით და მე გადავიდეთ აი ილია ჭავჭავაძე რო ახსენე ანუ ილია ჭავჭავაძეს თუ ქონდა იმ საზოგადოებაში რაღაცის შეცვლის იმედი გონია რომ დღეს ბევრად უფრო რაღაც მეტი ბერკეტები გვაქვს როგორც მინიმუმ თუნდაც ინსტრუმენტები გვაქვს იმისთვის რომ რაღაცა გავლენა მოვახდინოთ თუნდაც იგივე სტილში როგორც ილია ახდენდა და მაგას გავაგზავნოთ ეხლა რა უნდა გაკეთდეს ეხლა რომ ილია ჭავჭავაძე ყავდეს საქართველოში იმ მასშტაბის ადამიანი ის რას იზარდა ილია და ბენდუქიძე ერთად რა იყვნენ და დიდად არ განსხვავდებოდნენ ხო მაგრამ ორივენი ხო აი თორე ცოტა ხანი გავიდეთ შესვენებები და მე გავაგზავნოთ ახალი ილია წარმოვიდგინოთ საქართველოში
დაბრუნდით ეთერში, მოდი რომ გავაგრძელოთ ახლა რასაც ვლაპარაკობთ. რატო არის საქართველოში დღეს უფრო რთული? შენ სანამ რომ თქვა რომ დღეს უფრო რთულია ვიდრე ილია ჭავჭავაძის დროს იყო და აგვიხსენი რატო არის დღეს უფრო რთული? ხო, ისე საერთო კავშირის მომენტია. აი რო თქვი რომ ამერიკაში პოლიტიკოსს არ შეუძლია მოიტყუოს, ანუ უფრო შეუძლია, მაგრამ რაღაც დაისჯება მის შემდეგ, ხო, ძვირი გამოვა, კი. იმიტომ რომ ამორჩეველი თვითონ თავის თავს პატიოსან ადამიანს მოიაზრებს, ყოველთვის ბევრი ამორჩეველი, ხო? და რო ატყუებენ წინს, შეურაცხყოფილად ცნობს თავს და პასუხობს. ჩვენთან ასე არ არის, აღქმა არის რა, ანუ ჩვენთან თუ ტყუილი მოსულა, თუ ქურდობა მოსულა, მაშინ ის რიც რო ასე იქცევა, არ ვიცი, ჩემნაირი ადამიანი აღმოჩნდა რა. მეც ვატყუების, ის მატყუებენ. ну საერთო კავშირი იყო რომ ჩვენ მას იმიტაციას ვაკეთებ რომ მუშაობ და თქვენ იმიტაციას რო გვიხდითო რა იმიტომ რომ საბოლოოში ყველა იქ ქურდობდა ყოველთელი არსი საერთო კავშირის ბოლო წლებში დავიდა იმას რომ ყველა ვინ ვის მოპარავს ანუ შენ მაგითხსნი იმას რომ პრიბალტიკის რესპუბლიკებიც უფრო მარტივად გამოვიდნენ იმიტომ რომ პატარა პერიოდი ქონდათ საბჭოთა კავშირის როგორც ხვდები ხო თუ ან გარე ზეწოლა არ იყო თუ არ იყო რაღაც ტრადიციული რაღაც საზოგადოების ელემენტების შენარჩუნებული რომელიც აი თქვა წინააღმდეგობას უწევდა ამ კომუნისტურ იდეოლოგიას თუ ან თუ უბრალოდ რაღაც როგორც პრიბალტიკაში არ იყო რაღაც უფრო მოკლევადიანი ოკუპაცია ხო გაანადგურა ფაქტორია საერთო კავშირმა კვალი არ დარჩა ზოგადად ყოველ ცივილიზაციის და არა და ეს ისეთი რაღაც არის რაც მარტივად არ იცვლება რა აი როგორ უნდა აუხსნა ადამიანს რომელიც ყოველდღიურ ცხოვრებაში საერთოდ არ აინტერესებს სხვა ადამიანების ინტერესები საკუთრება ტყუილით შეიძლება დაუშვას ყველაფერი რომ არა იცი აი დღევანდელი დღიდან პატიოსმა უნდა მოიქცე ანუ აი რაღაც ისეთი утопია ხო ანუ რაღაც საერთოდ ცხოვრებამ ბევრჯერ უნდა დასაჯოს ანუ ისეთი რაღაც წესებში უნდა მაგათ ამერიკაში რა აღმოჩნდეს ხო ბევრჯერ დაისჯება ეს წესები როგორ უნდა შემუშავდეს სინამდვილეში თავარი პრობლემა ხო ახლა ეგ გვეჭდება რომ რანაირად უნდა შემუშავდეს ისეთი წესრიგი რომელიც ამ ადამიანებს ანუ ვიღაცამ ხო ჩათვალოს რომ პატიოსნება ჯობია ტყუილს ხო შესაბამისად თუ ეს ჯობია მე უკვე ხდება უკვე დასჯა თუ ეს უკვე ზოგადი წესია დამკვიდრებული ზოგადი წესია მაგრამ ამაზე ვლაპარაკობთ როგორ უნდა დამკვიდრდეს ისეთი ზოგადი წესი რომელიც მე შესაბამისად ამ ჯანსაღ სტიმულებს შექმნის ანუ არსებობს თუ არა ამ სტიმულების დამკვიდრების მოკლევადიანი რაღაცა ღონისძიება ანუ შეიძლება ეს არ არის რეალისტური ან მაგალითად მგონია რომ ანუ შეიძლება რაღაცა მნიშვნელოვანი ემოციამ წაიყოლოს ადამიანს. ეხლა ხო მართლა იდეა არ აქვს, საერთოდ არანაირი იდეა არ გაგვაჩნია. ზოგს იდეა გონია რაღაცა ქართველობა, სუფრა, ისა რაღაცეები, ზოგს კაცმა არ იცის ვის რა გონია რა. ხო შეუძლებელია რომ რაღაც საზოგადოება რაიმე ასეთ ფუნდამენტალურ მარტივზე მაინც არ ვიყოთ შეთანხმებული. მაგრამ ეს შეთანხმება რაღაცა პროცესის შედეგია და რა პროცესი შეიძლება ისეთი იყოს, რომელმაც შეიძლება მიგვიყვანოს ამ შეთანხმებამდე რომ ზოგადად მიუღებელი ასე ცხოვრება და იმიტომ რომ ჩვენ ხო ნარკოპოლიტიკის შემთხვევაში საკუთარ მოქალაქეებს აი ასე არა ადამიანურად საკუთარი მოქალაქეებს არა ადამიანურად დასჯას ვუჭერთ მხარს ხო თორე ხო საერთოდ არ იარსებობდა ეს პრობლემა ან იგივე მაგალითად რაღაცა ჯარის შემთხვევაში ხო ჩვენ ხო საკუთარი შვილების დატანჯვას ვუჭერთ მასობრივად მხარს ანუ დემოკრატიული არჩევნები რო ჩაატარო რაღაცა რეფერენდუმი ნუ ამას დაუჭერენ მხარს თუმცა მე ბოლომდე არ ვარ მაშინ მაინც დარწმუნებული. კარგად რო აუხსნა, ანუ დრო რო დახარჯო თუნდაც ამ ჰომოსოვეტიკუსებზე და რომ მართლა აუხსნა რასაკეთებენ. აი რეალური ეს შენ წლა ამბობდი გადასახადებზე. მე იმაშიც დარწმუნებული ვარ, რომ ამ ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობა საერთოდ არის რო გადასახადს იხდის. ანუ ფარული გადასახადები, რომელიც არის ნუ არ არის საშემოსავლო, ხო, ანუ ფაქტობრივად ამ ქალს გატარებული აქვს ფასებში. და შესაბამისად არასოდეს არ ფიქრობს, რომ გადასახადს იხდის არაფერში. და გონია, რომ როდესაც გადასახადებზეა ლაპარაკი, ვიღაც ხლის გადასახადებზეა საუბარი და არა მათ უშუალო გადასახადებზეა საუბარი. და მე იმაში კი არ გეწინააღმდეგები, რომ ეს ჰომოსოვეტიკუსების ფენომენი არ არის ძალიან მძიმე მემკვიდრეობა, რომელიც ხელს გვიშლის ნებისმიერი ცვლილების განხორციელებაში. მათი მათ შორის მონური მორჩილება, პროტესტის არ გამოთქმა და ასე შემდეგ. ანუ მე იმას ვიძახი, რომ არსებობს თორე რაღაცა მექანიზმი, რომ ამ ადამიანებს რაღაცა დროის მოკლე პერიოდში რაღაცაზე ყურადღება დააკონცენტრირებინო, რაღაცა ერთი მოუხვე, ეს ერთი გააგებინო, რაც მე თავისთავად ავტომატურად ახალ პროცესებს ჩაგვართვევინებს. ანუ მაგას გულისხმობ თორე წინააღმდეგ შემთხვევაში მაშინ სრული ნიჰილიზმისთვის ვართ განწირულები. მე მგონი ეგეთი მექანიზმი ერთ-ერთი რაც არის
ანგარიშვალდებულება რომ ანუ შენ ცეხა როდესაც გულისხმობ ხო ძირითადად მაპატია თუ შევწდე გულისხმობ ცოტა უფრო 25-30 ზემოთ ხალხს ესე ვთქვათ ხო ერთი წამით რომ ესე ძალიან არ მიყვარს დაყოფა ესე ხალხის მაგრამ ერთი წამით წარმოვიდგინოთ რომ საქართველოს გაყოფილი 25 წლამდე და 25-ის მერე მე მგონია რომ საბოლოოდ შვილები და მამამისების ბრძოლა რაც იყო მაშინ იგივე უნდა მოხდეს აქაც შვილებმა მამებს უნდა მოსთხოვონ პასუხი შვილებთან ზოგადად კი არ ვლაპარაკობ აი სიტყვა თუ შენთან და შენ შვილს შორის არის იგივე სიტუაცია ნდობლებს ოჯახში უნდა დაიწყოს და დაიწყება ამიტომ ისე დაიწყო მე მგონია რომ ახალგაზრდებზე და აი ესეთი ფოკუსი არის თავარი იმიტომ რომ მათ აქვს საშუალება რესურსი და თვითკრიტიკით ვიტყვი რომ მე მგონია ჩვენ თავაზაც არ უნდა გქონია რომ მივხვდები ვართ მაინც იქიდან მოვდივართ და ჩვენზე უკეთესად ამის აკეთება შეეძლებენ ჩვენი შვილებმა რომ ჩვენ პასუხი მოგთხოვონ არა გულწრფელობისათვის და ტყუილებისათვის ეს იქნება მე მგონია ეს გარატეხის პერიოდი და აი შვილები უნდა გახდნენ ანუ ესე შვილები უნდა გახდნენ პოლიტიკოსები და დაგვსაჯონ ყველა ტყუილზე მე ხერა კარგი ისმედი განსიმ და დაგვსაჯონ სხვანაირად არ გამოვა ახლა მე პირადად ჩვენ ხარ ლაპარაკობ არა სხვანაირად დაგვსაჯონ ბატონო ჩვენ არ უნდა დაგვსაჯონ ჯობია არ დაგვსაჯონ ანუ ცდილობ გამოვსწორდე და ახლა რაღაცები მოსკენ მივეხმარები რა იმათაც შვილებს რომ მივეხმარები რა საკვირველია აი ამასთან შედარებით გადასაყრელია ეს უფროსი ხალხი მე უბრალოდ ვამბობ რომ ეს უმეტესობა ჩვენი თაობის და უფროსი ხალხის თაობის სამწუხაროდ თორემ მეწოდებიან კიდევ და გაიჭედნენ ამის ხორებლები არიან ყველანი რა აი ესე რომ წარმოვიდგინოთ რომ მართლა ამ ხორებლი ანუ ამ მინღებლობა ამ იდეების მიმართ რომ გაჩნდეს სანდრო აი მაგალითად მე მართლა მგონია რომ თუნდაც მაგ ფსიქოლოგიით მოძრავი ხალხი ექსკლუზიურად კი არ არის დამნაშავე რომ მარტო თვითონ არის და რაღაც ანუ ამ სისტემაში მათ მოუწიათ ცხოვრება მათ მოუწიათ გადარჩენა შესაბამისად ის მოუდი ცხოვრების რა როგორც ისინი ცხოვრობდნენ იყო გადარჩენისთვის იმ სისტემაში საუკეთესო ისინი რომ ისე არ მოქცეულიყვნენ მათ რომ გაეპროტესტებინათ შეიძლება ჩვენ არ ყოფილიყავით ფიზიკურად არ ყოფილიყავით ხო შესაბამისად ეს რო დავაფასოთ რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ როგორც მინიმუმ გადავრჩით კარგად გადავრჩით ცუდად გადავრჩით მეორე საკითხია მაგრამ ეხლა დრო შეიცვალა შესაბამისად გვჭირდება ახალი სტრატეგია ამ ცხოვრებასთან დამოკიდებულების მათაც სჭირდებათ საკუთარი შვილების მიმართ ეს სტრატეგია რომ ანუ წარმოვიდგინე რომ იგივე სტრატეგიით თუ იცხოვრებენ მათი შვილები მათაც არ ეკნებათ მომავალი და დაძბუნებული რა ხალხი შეიცვლის ამას ანუ შვილებისთვის კარგი უნდა მაინც ყველას რაც არ უნდა იყოს და თუ ჩვენ გავაგებინებთ რომ მათი შვილებისთვის რაღაც მნიშვნელოვნად უკეთესია ვიდრე თქვა დღევანდელი რაღაც ვითარება არსებობს შანსი რომ ის თაობაც კი წამოვიყვანოთ და მათ შორის დავაფიქროთ რაღაცებზე რომლებიც ყველაზე ერთი შეხედვით თითქოს უიმედოდ გვეჩვენება არ არის ესე ხა ოპტიმისტ ჩავთავ მაგრამ პესიმისტი ვიყავ ხო არა უიმედო არის ანუ უიმედო რო იყოს მე საერთოდ არ გავაკეთებდი ანუ ზოგადად მე მჯერა რომ რაღაც კრიტიკული მასა რო დაგროვდება შეიძლება სიტუაცია იმიტომ რომ 200-300 კაცი რომელიც საღი აზრით უნდა ესმის რაღაც რა ხდება იგივე ისინი სხვა გაწყვეტილებებს იღებენ თავის ყოველდღიურ ცხოვრებაში არა არჩევნების დროს რა ვიცი ამ სამროლისობაში შეგროვდება ამას იმ იდეალოგ მაგრამ ის რო აღმოჩნდება სამინისტროში ბანკში უნივერსიტეტში სადღაც აი თავის პატრა საქმეში რო წესრიგად დაალაგებს ამას ეს მე ვრცელდება სხვა ადამიანები უყურებენ და ამიტომ ერთი ეს და მეორე აი მე რაც ისეთი შინაგანი გზნობა მაქვს რომ აი რატომღაც ჩემი თვალით რო გადახედოს ხალხმა ეროვნულ ბანკს და დაინახოს რამხელა ეს მავნებლობა აი მართლა რევოლუცია მოხდებოდა და ერთ-ერთი რაც ჩემი თვალ უკვე ყოფილოდა რაღაც ეს ვფიქრობ როგორ გავაკეთო ეს როგორ აუხსნა ხალხს რა საშინელებაა ეს იმიტომ რომ მაგალითად ჯანდაცვის სამინისტრო რაღაც განათლების სამინისტრო მავნებლობაა და შეგვიძლია გავაუქმოთ პრობლემა მაგრამ ეს ერთი მავნებლობა რომელიც ჩემი აზრით იმით არის თვითონ აი ჩვენი სიღარებით და გაუნათლებლობით განპირობებული რა იმიტომ რომ აი უამრავი უნივერსიტეტი სადაც არაფერი სწავლის იმიტაცია ხდება მათ ჯარის გამო იმიტომ რომ ვერავინ ვერ ხედავს კავშირს დიპლომსა და ცოდნას და რაღაც კარიერას შორის ეხლა რომ მიხვიდეთ თქვა რომ რაღაცას გასწავლი და აი წარმატებული იქნები ცხოვრებაში ბევრი ხომს არ დაიჯერებს ხო რაღაც ივანიშვილის მეგობარი იყო უფრო მნიშვნელოვანია შენი კარიერისთვის ვიდრე რაღაც ცოდნა დოკუმენტული დიპლომი რომელიც დიპლომში შინაარსი ქონდეს და მე ამის გამო უნივერსიტეტების უმრავლესობაში იმიტაცია ხდება სწავლის პროცესის ცალკეული ლექტორები, ცალკეული პროგრამები, ცალკეული ფაკულტეტები, სადაც რაღაც ხდება
მაგრამ დანარჩენი არაფერი არ არის. და რატომ არის? იმიტომ რომ ეს ხალხი ძალიან გონივრულად იქცევა სინამდვილეში. თუ კავშირი არ მაქვს ცოდნასა და წარმატებას შორის თუ ვერ ხედავ, ჩემი მშობლები ვერ ხედავენ, ისედაც წარმატებას მიაღწიეს, რაღაცას მიაღწიეს ამ განათლების გარეშე. ჩემი უფროსი რაღაც ნათესავები წარმატებას მიაღწიეს განათლების გარეშე. მეც რატომ უნდა ვისწავლო? იმიტომაც არ ქონდა 90 წლებში თადუმაძესთან ხალხს ნაყიდი დიპლომი. რომელიც არც არაფერში არც გამოადგა, მაგრამ არც დაუშავა. კი, იმიტომ რომ რა მნიშვნელობა გააგებ, ვიღაც ხალხი დადის პირობითი GPA-ში და იმიტაციას აკეთებენ 4 წელი სწავლების და ჩემ მშობლებს შევეცოდე და პირდაპირ მიყიდეს. რა პრინციპული განსხვავება ამ ორ ადამიანს შორის, ხო? იმიტომ რომ ვიღაცას ლეგალური უაზრო დიპლომი ჰქონდა თუ ვიღაც არალეგალური უაზრო დიპლომი ჰქონდა. ხო და ერთ-ერთი მთავარი წყარო თუ თავარი არა ჩვენი სიღარიბის, არა მთავრობა რომ ეს ფულს გვართავს. გვართავს კი გვიშლის ხელს, მაგრამ საბოლოო ჯამში მე რომ რაც ჩემი ქონების 40%-ს ვიღაც მართმევს. მე ხომ მაინც მოტივირდება თუ მეც ვიმუშავე, გამდიდრდები. ან ეს მე შეიძლება დავძლიო რა, ეს რაღაც ისეთია, რაც თუ მე მოტივირებული ვარ ამას რაღაცას მოვერევი. თან რაც თავარია რომ მართმევ ფულს, ადრე თუ მე მივხვდები რომ მართმევ. მე ბოლოს აქციის რო გაზდიან, სიგარეტი რო გაძვრდება ხო ხალხი მივხვდები. მაგრამ აი თავარი პრობლემა არის რომ ეროვნული ბანკი რო საკეთებს ის არა მარტო დაბეგვრის ირიბი გზა არის ეს არის სიღარიბის გაღრმავებების გზა იმიტომ რომ ფაქტობრივად ის რედისტრიბუცია ხდება ანუ ღარიბებს ვართმევთ ფულს და ფინანსურ სექტორში და მთავრობაში გადადის ეროვნული ბანკის აქტივობის შედეგად ეს ყველაფერი და აი ხა ხო აქ ლექციას ვერ წავიკითხავ მაგრამ აი მე გძნობ რომ აი მე ვარს ვალდებული ვარ ხალხს ეს აუგო. ის ანალოგიური განცდა მე მაგ განათლებაზე კონკრეტულად რომ მე რომ ისე რომ განიცდიდნენ ადამიანები თავის შვილების უბედურებას რასაც ისინი აკეთებენ ну მაშინ სხვანაირად მოიქცეოდნენ მეთქი მაგრამ მე ვერ შევძელი თუნდაც საკუთარი თავი მეიძულებინა რომ აი ასეთი ემოციით ამეხსნა რომ თქვენ გიჟები ხო არა ხართ ხო ანუ ან თქვენ ყველანი გიჟები ხართ მე ხო მართლა მასე ვთვლი ანუ და ის არის რა ქვია ეროვნული ბანკი კიდევ უფრო რთულია და წარმოიდგინე ყველა ადამიანს ხო თავის რაღაცაზე აქვს ესეთი ემოცია ხა მაგალითად ჯანდაცვაში რაც ხდება მე რომ მაგალითად როგორც ადრე ჩართული ვიყო ხო ვიცი რომ ამას ადამიანების კონკრეტული სიცოცხლეები ეწირება და ეს იციან ანუ შეიძლება ამის გარკვევა რა რომ ეს ხდება რა და ანუ ასეთი გზით შენ ადამიანებს კი არ ეხმარები არამედ აი სიცოცხლეს ართმევ და იქ რო აღარიბებ ის ბევრად რთული ამბავი მეჩვენება კი საბოლოო ჯამში სიღარიბეც სიკვდილთან არის კავშირში პირდაპირ და ზუსტად ეს მინდა მეთქვა იცი რა როგორი მომენტია ის რო ღარიბია ის არ ფიქრობს განათლებას და რაღაც მათ შორის არ შეიძლება თავის შულს წესრიგი განათლება მისცეს და შეიძლება აღარს კი ფიქრობს ასეთ რაღაცაზე რა და ის ადამიანი დიდდება ტელეფონი რო გავიშთება, მანქანა რო გავიშთება რაღაც, მე შეიძლება თქვას რომ აი დაფიქრდეთ რომ აი ეს ხო არის არის ინგლისში უკეთესი სკოლა, იქნებ იქ გაუშვო. ანუ სინამდვილეში სამყარო რომელიც ჩვენზე უკეთესია, კონკურენციაში შევა საჯარო სკოლასთან. მინიმუმ ეს, გიგე? ეხა ხო არის კონკურენტი, იმიტომ რომ 99% ადამიანს არ აქვს რესურსი რომ იქ გაუშვოს თავის შვილი. ამიტომ მას განიხილება კონკურენციის ვერ შედის. ამიტომ აი ეს რაც გვაქვს სკოლები, უნივერსიტეტები, საერთოდ აი მართლა რომ სკოლა ხო აი არაფერზე სწავლაზეც არის, ხო რაღაც აი ორი რეპეტიტორი დაუქირავო შენ შულს 10ჯერ მეც ასწავლი 7 წელიწადში ხო? ხო და ამიტომ არ სწავლაზეა, არც მორალზეა, არაფერზე არის, ხო? მართლა რაღაც ბევრ შემთხვევაში ესე წამება. არანაირი ახსნა არ აქვს, რატომ უნდა არსებობდეს. რატომ აკეთებ ამას? კი, მაგრამ მეორე ხო წამოედგინე ხა მშობელი, რომელიც საკმაოდ კარგად ცხოვრობს, კარგი ხელფასია, კარგი გარემო აქვს და მათ შორის საუბარი დადის და აქვს რომ დაფიქრდეს და აქვს რესურსი რომ ეს ბავშვი სხვაგან გაუშვას, ასწავლოს. ის მაშინ სხვანაირად უყურებს იგივე სკოლას და ის რომ ღარიბი ოჯახში ცხოვრობს და პურის ფული წესრიგად არ აქვს და სადღაც სკოლაში მაინც დადის. შეგუებულია რა, მინიმუმ მისთვის ეს ფიქრის დროც არ აქვს სავარაუდოდ. ხო, და ამიტომ მისთვის ეს მაინც ბონუსია, ჯობია ვიდრე სახლში იჯდეს, იმიტომ რომ სახლში რასაც ვერ ასწავლის, ვერც ვერ უზამს, იქ რაღაც მათემატიკას მაინც ისწავლის ამბობს და ამიტომ მისი გამოსახედიდან ეს ხდება რაღაც უკეთესი ალტერნატივა. და აი ეს სიხარება ჩემს ძალიან ცუდი რაღაც არის, იმიტომ რომ მე ამ ადამიანს რო კომპანია გაუჩნდება, ან რაღაც თონეს ააშენებს, ან რაღაც აქციებს იყიდის, არა, უბრალოდ ვერ იყიდის, მაგრამ გაუჩნდება სრული იყიდოს IBM-ის აქციები და ეხლა რო ვერ აკეთებს ამას, ხო? მოდი პირდაპირ გითხრა, წარმოიდგინე რომ ჩვენ აი ამ იდეას რაც არის რესტიტუციის პროექტის მთავარი არსი რა, რომ უცბად გაუჩნდეს ადამიანებს ისეთი ფული, რომელიც მათ იდეაში მათ წარმოდგენა არ აქვს. ეს მათ აი ასეთი ფსიქოლოგიის ადამიანებს შენ რასაც ამბობ მაგ ეფექტებს გამოიწვევს თუ ესენი პირიქით ბევრად ასე ვთქვათ უყაირათოები კი არა ანუ დაბალი პასუხისგებლობით მოეკიდებიან თუნდაც იმ თავზე დაცემულ
მემკვიდრეობას, რომელიც შეიძლება მათ დაუბრუნდეთ. როგორ ფიქრობ, როგორ იმოქმედებენ ასეთ შემთხვევაში ეგ ჯგუფი ადამიანების, რომელსაც არასოდეს მართლა ცხოვრებაში არ ქონია რაიმე რესურსის განკარგვის პრაქტიკული შესაძლებლობა. გიორგი, შენ ასე მოგესწრებ, მე ისევ დაუბრუნდები იმას, თუ მათ შვილები ყავთ, უნდა გავააქტიუროთ შვილები, რომ შვილებმა გაახადონ მამამი პასუხისმგებლები და შვილებმა მივახვედროთ, რომ ეს არის შვილებისთვის. კი მგონია, თავხდებით ამაზე, რომ რაღაცა წალწაღებულია, რაღაცა ხვდება, რომ წალწაღებულია, რაღაცა არ არის წალწაღებული, ჩვენ თავობაზე ლაპარაკობთ, ესე ხო არის, ჰომოგენური ხო არის ყველა რა? არა მართლა ჩვენ წალწაღებულები, ხო? იმედი მაქვს და ხო და ჩვენერებით არცევენ. მე მithkominda, რომ საბოლოო ჯამში ეს რომ დაფიქრდე, ხო? ვიზე უნდა ეს თქო იმუშაო, რომ ეს ეფექტი მოახდინოს და ხალხი მოიქცეს სხვანაირად, როგორც შეგინდა რომ მოიქცეს. მე მგონია ეს target group არის ისევ შვილები, რომ ამებმა ან გარიშვალდებულები გახადონ, უფროსი თაობა, იმათან უფრო გვაქვს შანსი, რომ ესენი აუხსნათ, ვიდრე უფროს თაობას. მე ესე მგონია და ეს იქნება მექანიზმი, რომ ახალგაზრდები, მეტი ახალგაზრდები მოიქონქნონ, გაიგონ ესა, მით უმეტეს რომ აი ცეთი ხალხი როგორც ხარ შენ სანდრო და ამ ხალხს ამ კატეგორიას ასაკის ხალხს უმიზნებ. და მე მგონია მთელი მიზანი შენ ლექციების არის, სახში რომ მიიღო სიტუაციაზე. და მამამის მისცემენ რაღაცა $50,000 ან ოჯახს მისცემენ $50,000 რაღაცა აუჩერს აქციას არ ვიცი რა თქვია ჯედებს რომ პრივატიზაციის ისა ესეც შარტი იყოს იმის გადაწყვეტილებაში თუ როგორ უნდა იქნას განკარგული ეს $50,000 და მე მგონია ეს იქნება წარმატება ზუსტად თუ ამას მივახციეთ ამ პროცესში რომ შვილები ჩაერთონ როგორც ვინ ფიქრი დაიწყო აი ასეთი რაღაცა რომ მოხდეს მაშინ როგორ მოვიქცეოდით რო დაიწყონ? ფიქრი რო დაიწყონ რა, ან თუნდაც აი პროცესში, რომ ესეთი რაღაცა სასწაულის შემთხვევაში როგორ მოვიქცეოდით. ფაქტობრივად ჩათვალებთ თემა ქვეყანა, რომ ლატარია მოიგოს რა. ანუ ხო არის რაღაცა ლატარიის მოგება ყოველთვის არ არის ბედნიერება და ძალიან ბევრი ადამიანს თქვა, შეიძლება ცუდ საქმესაც უკეთებს ლატარიაში მოგება. მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ყველასთვის ცუდია, ხო? და ამ შემთხვევაში რაღაც თვალსაზრისით ის გავს იმას, რომ ვიღაცისთვის შეიძლება ეს თავზე დაცემული რაღაცა იყოს, ესეთი სწრაფად დაკარგვადი, აქტივი, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ მე ირიბად ისევ არ დაუბრუნდება, იმიტომ რომ მთელი საზოგადოება ჯამურად თუ რავი, მე ის განათლებაზეც მეც დაფიქრდება, მოდი მასე რომ შევხვდეთ, განათლებაზეც მეც დაფიქრდება, სხვა მნიშვნელოვან საკითხებზეც მეც დაფიქრდება და შეიძლება გაარკვიოს ტყუილის და მართლის უპირატესობა ერთმანეთთან რა რა შემთხვევაში როგორ უნდა რაღაცა იქნება დასაკარგი. ეხლა არა კარგი დასაკარგი. ანუ საქციელი როგორც იქცე სხვა შორის ცოტა მეკითხა, შევთქი ხა ოპტიმისტი გავხდებიო. ოპტიმისტ ვერ დავინახე რა, მე მკითხარი. არა, ეროვნული ბანკი დავხუროთ და უკეთესად იქნება ყველაფერი. ეს არის ოპტიმისტური ნაწილი. ხო, რა, ეროვნული ბანკის დახურვის ახსნა უფრო მარტივი გგონია თუ რაიმეც აი მაგალითად აი რანაირად შეიძლება ამდენი ხნის განმავლობაში აგერ უყურებთ ჯარისკაცებზე ვერ აგვეხსნა, რას ნიშნავს ადამიანის თავისუფლება, ხო? ანუ ცოცხალი ადამიანები არიან ყოველდღიურად რა ათეულობით. მე მგონი პირიქით არის სიტუაცია ზუსტად, იმიტომ რომ ეროვნული ბანკი აღქმულია როგორც რაღაც ექსპერტების და ჭკვიანი ხალხის რაღაც პრეროგატივა. აი, მოკეთებული. არა, რო კითხე ხო ვიღაც ადამიანს, როგორი მონეტარული პოლიტიკა უნდა ქონდეს ქვეყანაში, გეტყვის რომ აი არ ვიციო, ვიღაც ეკონომისტს კითხეო რა, აი ვინც არიან იქ ექსპერტებიო. ჯარზე რაღაც პატრიოტიზმით შეიძლება დააბოლო ადამიანი რაღაც იდეებით, ჯანდაცვაზე, გასაგებია ჯანმრთელობით, განათლებაზე, მომავალ თაობებზე და აი მონეტარული პოლიტიკაზე როგორ შეიძლება რა ელაპარაკო ადამიანს? აზზე არა როგორ არის რაც რეფინანსების განაკვეთი ასეთია თუ ისეთი ვერს კი ხვდება, მაგრამ კი არა უმრავლესობა და არც უნდა იცოდეს ალბათ რაღაც ისეთი არის, აი რატომ უნდა იცოდეს თეორიულად, ხო? მაგრამ ამიტომ არის ვიღაც ტიპები არიან ეკონომისტები, რომელსაც ამას აკეთებენ და აი გვენდაძე არ გამ თეორიულად ისეთი ძალაუფლება აქვს, აი რო გასაგებია იყოს ივანიშვილზე შეიძლება მეტი თუ არა ყოველთვის გავსი ძალაუფლება აქვს. გვენდაძე და კიდე თური ადამიანი რომ ბანკში რო იყოს ჯაშუში შემოგზავნილი ეს ქვეყნის უნდა გაანადგურონ. ემისიას ჩართავენ, დაიწყებენ რომ ჩვენ ეკონომიკის ზრდის რაღაც სტიმულებას ვაკეთებ რაღაც, ინფლაცია იქნება ესე 100% ეს მეორე ვენესუელა იქნება და თუ ფიზიკურად არ შევარდებით რომ ბანკში და პოლიცია და ჯარი ამ ხალხს არ დავიჭერთ, არაფერი არ დარჩება ქვეყნის. ვერ ჯანდაცვის მინისტრის, განათლების მინისტრის, პრემიერის ვერ გააკეთეს. ამ დაგვას რაც შეუძლია გვენდაძე. ანუ კიდე კარგი რომ არაფორმალური მართლობა გვაქვს ქვეყანაში. ხო, რა, კიდე. ამგა ასეთი ტიპია, ასეთი ძალაუფლების წყარო გვაქვს და საერთოდ კონტროლის ქვეშ არ არის. ანუ ხალხსაც არც უჩნდება განცდა და რომ დააკონტროლოს და
ამიტომ მე მგონია რომ პირიქით ამის გაუქმება უფრო მარტივია. ფაქტობრივად პოლიტიკურად შეუნდა მოერიო პატარა ექსპერტების ჯგუფს. შეკრიბო ერთი შეიძლება 100 ეკონომისტი იყოს, რომელიც რაღაც სიცოცხლეებს წერენ სტატიებს რომ რაღაც მონეტარული პოლიტიკა, თუნდაც ნახავთისო გაუშვა. ამაზე არავინ არ ინერვიულობს ამ სამყაროში, ანუ იმიტომ რომ ხალხს საერთოდ არ ინტერესებს ექსპერტების ხორებაში. და უბრალოდ დაახუროთ თქვა რომ დოლარის შეგიძლიათ გამოიყენოთ ხალხთან და ევროცა და ყველას მადლობა გეტყვის, იმიტომ რომ მეორე დღეს რომ დაინახოს დოლარის გამო. და იმაზე იყო, თავარზე იყო რაღაც რეპორტაჟი, ისა სადღაც რუსეთის საზღვართან რუბლს იყენებენ. გამოიყენონ ამ კაცს ეს. ანუ მე მშვენიერ პატრიოტული გზნობით არ გამოიყენო, რა ხა შენ სადაც რუსული კომპანიები ყავს, რუსული ტურისტები ყავს, ეხა ის რუსულ მაინც გადაგიხდეს თუ დოლარს გადაგიხდეს, ტექნიკურად რა მნიშვნელობა აქვს დოლარს? ხო, მაინც ხო ახურდა პოლიტიკა. ხო, მაინც ხო შემოვადა გადაახორდავებს ამას და ტექნიკურად ბანკი იხერებს ამისგან თუ პირდაპირ იხერებს გამყიდველი რა მნიშვნელობა აქვს და ეს მიადგა ჟურნალისტი რომ კანონს არ ყოთ, კანონს კი არ ყავს ადამიანი ბიზნესს აწყობს და რატომ უშლი ხელს? და აი პირიქით მადლობას გვეტყვი, უმრავი ეხა რომ დაუშვა დოლარის მიმოქცევა და ნებისმიერ ყველა მადლობას გვეტყვის. ინფლაცია არ იქნება 7%, ვინმე გვეტყვის რა გააკეთეთო? ან ვინმე წამოდგება ყვირილით რომ როგორ გააუქმეთ ეს ეროვნული ბანკი, ეხა ინფლაცია გვაქვს 1%. ეს ხო აბსურდია და ამიტომ მე მგონი პირიქით მარტივია რა. პატრიოტ ჯგუფი უნდა და ცადოთ სხვადასხვა აქტივობები. ხა მაგ ხო შეიძლება სანდრო მართალია, ხა მაგალითად ეს რო თავისუფალი სავალუტო რეჟიმი გვინდა 3 წელია, მაგალითად 4 წელია ვლაპარაკობთ, მაგრამ ეს ხო რაღაცა არ გახდა თემა, მაგრამ ესეთი დაინტერესებული ადამიანი უბრალოდ სხვა არ ვიცი ამ თემით რა. ანუ ჩვენთან ხო ესეთი ისა გვაქვს რწმენა გვაქვს, რომ თუ ვიღაც ადამიანი არსებობს, რომელსაც ჩემზე მეტად რაღაცა უნდა, მაშინ უნდა გააკეთოს. ანუ შენზე უფრო ეროვნული ბანკით დაინტერესებული ადამიანი მე სხვა არ ვიცი. შესაბამისად რაღაცნაირად შენი მორალური ვალდებულება ხდება მის გაუქმებაზე ზრუნვა. კი, მეც გზნობ ამის ვალდებულებას. თუ გზნობ ამის ვალდებულებას, შესაბამისად შესაძლებელია რომ რაღაცა მოვიფიქროთ პროექტის სახით, ან უბრალოდ შენ მოიფიქრო, რასაც გააკეთებ, ცდი, იქნება და გამოდის და იქნება მართალი ხარ და განათლებაზე უფრო სწრაფად შეიძლება დავასრულოთ, ანუ განათლების რაღაც სახელმწიფო რაღაც საკონცენტრაციო ბანაკის დასრულებაზე უფრო მარტივი შეიძლება აღმოჩნდეს ეროვნული ბანკის დასრულება. რა ვცადოთ, რატომაც არა. ის თუ შედევ ცენტრალურ ბანკს და სკოლას, მეც ამ შემთხვევაში ვეთანხმები. სკოლა იმდენად ბევრ სხვა რაღაცებთან არის დაკავშირებული, იქ არამატერიალური რაღაცები ეძრო შვილი მიბარება, უფრო რთულია. ხალხი დარწმუნებულია, რომ სკოლა არის ყველაზე უსაფრთხო, კერა არის, თუნდაც იგივე შობილს აი ბავშვი დატოვებს სკოლაში და რომ აი გამოდის სკოლიდან და რომ მოუწევდა ინტერვიუ და თქვენ თავრობას ენდობთ, გეტყვის არა და ეს რომ იგივეს გიპასუხებს და მე რომ მოუწევდე და ბავშვი სადატოვა ახლა. ხვდები რომ სახელმწიფოს დაუტოვე ბავშვი. აი ამ დონეზეც მე მგონია რომ ხო ცენტრალური ბანკი უფრო ასაფეთქებადია ვიდრე შობლებისა, მაგრამ მე მგონია რომ მაინც ადამიანზე დამოკიდებული არ ვიცი, აი ვიღაცას მართლა უნდადეს, ყველაფერს უნდა აკეთებდეს და მე ან გამოვანა თუ არავის არ უნდააფერი არ გამოვა. თან ამაზე ხო ვფიქრობს, არის ორი ჯგუფი უნდა მოშალო რა, ორი ინტერესთა ჯგუფი. დაგეგმილია. აბა? კი, შეგონია მართლა, მე მართლა ამაზე ვფიქრობ. სერიოზულად რაღაცას გეკმავ. პირველი ჯგუფი რა თქმა უნდა ეს არის ბანკირები. იმიტომ რომ ეროვნული ბანკი ახლა მე აი ვცდილობ გამოვიყენო სხვა ტერმინებს, ეს საბანკო სისტემის და ფინანსების სააგენტო, ხო? ეხლა ასე რომ დავარქვა. მაგრამ სახელი რო შევცვალოთ კანონში. კი ბატონო, ანუ ეროვნული და ბანკი და რაღაც ეროვნული ბანკის პრეზიდენტი, არა, სააგენტოს დირექტორი, რა ბანკების და ფინანსების სხვა რეალობა იქნება. მე ხა მეორე დღეს გავაუქმე ამ სააგენტოს, ხო ის ასე ჯერო სახელი შევცვალო. ხო. მე ხელისუფლებაში ხარ ნეგატიური მას აღარ მიიღებ. ხო, და მე გამოვიდა და ხალხო მოდი რეფერენდუმი ჩავატაროთ, ხო აგინდათ გავავოქმოთ ბანკების და ფინანსების სააგენტო. 90% მომწონს ხმას ბანკირების გარდა. ხო და ბანკირებს უნდა აუხსნა რომ უნდა მოუხსნა რეგულაციები რომ ის ცენტრალური ბანკის ფუნქციას შეასრულოს JP Morgan. ამერიკული ბანკი იმხელა ჩვენ ბანკებთან შედარებით, რომ ეს პრობლემა არ ექნება სამდროში. თუ წესია დაალაგდებიან, თავის რისკ მენეჯმენტს დაალაგებენ, მაგრამ პრობლემა არ ექნებათ, რომ ის ბანკები გამოიყენონ დაზღვევის ფუნქციას შეასრულონ. ეს ასე შეიძლება მოხდეს თუ მისცემ პირობას რომ თავისუფლება ექნებათ, არ ექნებათ შეზღუდვები და რეგულაციები, აჰა. მიდით და დაალაგეთ საქმეები როგორც კიდე. მეორე ეკონომისტები.
ეს ყველა სამსახურს დაკარგავს უბრალოდ უნივერსიტეტებში. რა უნდა ასწავლო თუ ეროვნულ ბანკში არ უნდა იმუშაოს ამ ტიპმა, ხო? აი რამდენი თარობაში ხო არ წავაწეს ეკონომისტი, იმიტომ რომ ძალიან საშინელებაა და უნივერსიტეტებში აღარ დაჭირდებათ პროფესორები. ხო, თუმცა ესე პროფესორ უნივერსიტეტების და რაღაც და ჩემნაირი ტიპების პრინციპი აღარ დაჭირდებოდა. ხო, მე რამდენად შემეგვიყვი, ხო. მე რამე სხვა პროგრამირებას ვისწავლი, მაგრამ თავარი ის არის რომ აი ეს პროფესორი უნდა მოშალო. პროფესორი როგორ ეხა პრობლემა ყველა პრობლემურია. ისინი ტიპები წერენ სტატიებს, რაღაც გამოდიან, აივსება ექსპერტები, როგორც აი ჯანდაცვაზე რომ მოხდა, ხო, როგორც რაღაც დაიძაბა, ყველა მხრიდან ექსპერტები გამოჩნდა. აქეთ ახრიდან, იქიდან ხრიდან და იმდენი ინფორმაცია და ყველა აქ უარესი იქნება, იმიტომ რომ აქ სტატიების წერა დაიწყება და ნახეთ აგენობის ლაურეატი, აგენობის ლაურეატი და ვერ გაერკვევა რა ამაში. ხო და აქ აი ეს პრობლემაა. აი ეს უნდა აქ უნდა პოლიტიკური ძის უნდა გქონდეს, იმიტომ რომ ამ ხალხს ვერ ჩაახშობ რა, შენზე 100-ჯერ მეტ რაღაცას ილაპარაკებენ და მომხრა აი იყო პასუხისმგებლობა და დახურა. ხო და მორჩა. მეტი არ უნდა. მე ერთ-ერთი შეიძლება თეორიულად ბიუჯეტის გამო აი ხა საპენსიო ფონდზე რაც ცვლილები რო ხდება. აი არაფერი არ მოხდება, მაგრამ მე მგონი რომ უცხოელები დაგიწყებენ კიდე კინებას. ეს ესტონეთის მოდელს ვიმეორებ თუ ეთქვი და მორჩა. ოკეი, ნახე, ჩვენი ასე ვთქვათ, რაღაც გადაცემას ერთ-ერთი რაღაც ხელშესახების შედეგი შეიძლება ის იყოს, რომ სანდრო მოიფიქროს რა კამპანია ეროვნული ბანკის წინააღმდეგ, რასაც მე ორი ხელით დაუჭერ მხარს და შემოგიერთებ თუ რა მის გაკეთება შემეძლება დიდი სიამოვნებით. ოღონდ არ ვიცი ანუ ჩვენს ბაბლში როგორი რეაქცია იქნება მოგიწევს ახსნა ბევრჯერ. კი, მე მგონია რომ რაღაც მომენტში ეროვნული ბანკის გაუქმება ესეთი ღირებული საქმე. კი, უნდა დავანახო ადამიანებს რა ხდება სინამდვილეში, ანუ რასთან გვაქვს საქმე. ანუ ეგ საქართველოს გაბწყინებისკენ გადადგმული მნიშვნელოვანი ნაბიჯი იქნება შენი აზრით. ანუ ილია ჭავჭავაძე დღეს შერო თქვი დაკავდებოდა ალბათ ამ საქმით. მაგ საქმეით? არ ვიცი. მე მგონი კონკურენცია საქმეებს შორის. ანუ შენ გითხარი ერთი საქმე? მე რო ილია ჭავჭავაძე, ანუ ილია ჭავჭავაძე იყო მარტო ერთი საქმე და ილია ჭავჭავაძე ბევრი საქმით იყო დაკავებული იმ დროს კიდე და აი ხლა ინტერნეტი რო კონდეს ილია ჭავჭავაძეს მე დავკავდებოდი აუცილებლად განათლებით. იმიტომ რომ ვიცი რომ სასამართლოში მე იმდენ სასამართლო მე სასამართლოზე მთავარი პროცესი, მაგრამ იქ მე არ მესაქმება და ვიცი რომ ეს დიდ კულუარებში პოლიტიკური მოლაპარაკებებზე თქვენი პრო საქმე არის და მჯერა რომ თქვენ ამას მიხედავთ. მე რომ ილია ჭავჭავაძე ერთი ხელი ვიყო ახლა თანამედროვეობაში, ხო მე მივხედავდი განათლებას და შევეცდებოდი ციხეები დამენგრია. სკოლები ციხეები დამენგრია. მადლობა ძალიან დიდი, რაღაც მიყვარს კარგი ხალხთან საუბარი. ანუ ახლა რომ შევაჯამოთ, ესე იგი ილია ჭავჭავაძეობის თუ საქართველოს გაბწყინების თქვა ნაბიჯების თვალსაზრისით, ანუ ერთი რომ ანუ სასამართლო არის ტყვან მართალის ცნების გაჟღენთვა საზოგადოებაში, ანუ პირველი რაც ჰომო სოვიეტიკუსობის ფუნდამენტური დანგრევის ეს არის ცდელობა, ხო? მერე არის რომ აღარ გატყუებდეს სახელმწიფო და ისე არ გართმევდეს ფულს, რომ ამის შესახებ არც კი იცოდე, თქვა ეს ეროვნული ბანკის ამბავი და მესამე რომ დავიბრუნოთ ჩვენი შვილები. შანსი გქონდეს რომ ჩვენ შვილებზე რაღაცა გავლენა მშობლებმა მოვახდინოთ და როგორც მინიმუმ აი ამ პროცესის ერთ-ერთი თქვა ის მინდა რომ აი შესაძლებელი იყოს რომ მშობელმა სახელმწიფოსგან თუ გააგრძელოს სახელმწიფო აი მატრიცაში როა რა როგორც მინიმუმ იმათ მაინც გავუშვებო ვისაც წასვლა უნდათ და დანარჩენები დარჩნენო აი მაგის შესაძლებლობა რომ იყოს განათლებაში ეგეც მე მგონია რომ ფუნდამენტურად გააბრწყინებდა ეს სამი ელემენტი საქართველოს. მადლობა ხალხო ჩემი სტუმრობისთვის. მადლობა. იმედია რომ როდესაც შემდეგი ის გვექნება ხილული შესაძლებლობა კიდე აუცილებლად გვესტუმრება გიორგი და შენ კიდე შენი ეროვნული ბანკის პროექტს აქტიურად გააგრძელებ. მადლობა. მადლობა. ეროვნულ ბანკს